მუსიკალურ შემეცნებითი ტურნეს ფარგლებში დღეს ბოლნის ესტონური ფოლკლორული გუნდი ვანამო სასტუმრობდა, რომლის ფარგლებში სხვადასხვა აქტივობა განხორციელდა. გუნდის წევრებმა დაათვალიერეს ძველი გერმანული უბანი, რის შემდეგაც კულტურის ცენტრში ამავე ცენტრის დირექტორმა სოსო კოპალეიშვილმა ქართული ფოლკლორის შესახებ მასტერკლასი შესთავაზა. ჩვენ გავაცანით ბოლნისური კულტურული მემკვიდრეობა თავისი გერმანული ტრადიციებით და მუსიკალური და კულტურული ტრადიციებით და შესაბამისად რახან ესენი არიან პროფესიით მუსიკოსები დაინტერესდნენ ბუნებრივია ქართული ტრადიციული მუსიკით, რომლის შესახებაც მე რამდენიმე წუთიანი მოხსენება გავუმართე. ვესაუბრე როგორც თეორიულ, ასევე ისტორიულ ნაწილზე და მათ შორის პრაქტიკული გაკვეთილიც ჩაუტარეთ. ერთი კონკრეტული სიმღერა, რომელიც შევა მათ რეპერტუარში. ფოლკლორული გუნდი ვანამოსა 14 წლის წინ დაარსდა, რომლის რეპერტუარი მკაცრად გაწერილი არაა. ისინი მღერიან როგორც კლასიკურ, ასევე თანამედროვე და სხვა ხალხების სიმღერებს. მონაწილეობა აქვთ მიღებული არაერთ კონკურსსა და ფესტივალში. გუნდის მიზანია ქვეყნის სახელი ფარგლებს გარეთ გაიტანონ, რასაც სახელმწიფოს მხარდაჭერით წარმატებით ახორციელებს. დღეს ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ვართ ბოლნისში. რატო ავირჩიეთ ამ შემთხვევაში ბოლნისი? იმიტომ რომ ბოლნისი არის ძალიან განსაკუთრებული მისი კულტურული და ისტორიული რაკურსით და ძალიან დიდი მხარდაჭერა მივიღეთ ბოლნისის მუნიციპალიტეტისგან და შესაბამისად დღეს ძალიან მოუთმენლად ველოდებით საღამოს უკვე ბოლნისის საკონცერტო დარბაზში წარადგინონ მათ თავიანთი მუსიკალური პროგრამა, რომელიც იდეაში არის ძალიან მრავალფეროვანი. ისინი იმღერებენ როგორც ესტონურ ფოლკლორულ სიმღერებს, ასევე თანამედროვეს და აქვთ ერთი სიურპრიზი, რომელიც არის ქართული საგალობელი, რომელიც სპეციალურად მომზადეს და წარადგენენ მაყურებლისთვის. პირველად ვარ საქართველოში, ვიყავით თბილისში, რუსთავში, დღეს დავათვალიერეთ ბოლნისი, რომელიც არქიტექტურისა და კულტურის თვალსაზრისით არაჩვეულებრივია. გადასარევი, განსაკუთრებული ქვეყანაა. როგორც ამინდია თბილი, ისეთი თბილი ხალხი ცხოვრობს. რაც შეეხება მასტერკლას, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო მასტერკლასი, რადგან ყოველთვის, როცა გავდივართ საზღვარგარეთ და გვაქვს კონცერტები, ვცდილობთ, რომ ადგილობრივი ფოლკლორით შევისწავლოთ. თქვენი ფოლკლორი საკმაოდ რთულია და ამისწავლა ჩვენთვის დიდი გამოწვევაა. დარწმუნებული ვარ მთელი ეს აღმატებული განწყობა, რაც საქართველოში ყოფნით გვაქვს, ჩვენი კონცერტით დაგვირგვინდება. ესტონური ფოლკლორული გუნდის ვანამოსა მუსიკალურ შემეცნებითი ტურნე ჩვენს მუნიციპალიტეტში კულტურული მემკვიდრეობის მონახულებას და დღის ბოლოს კონცერტს მოიცავდა. მუსიკალურ საღამოს, რომლის რეპერტუარი სხვადასხვა ჟანრს ითვალისწინებდა, სიურპრიზის გარეშე არ ჩაუვლია. ქართველი მსმენელისთვის გუნდი ქართულად ამღერდა.